რეგულაციები თქვენი უსაფრთხოებისთვის. რას მიირთმევთ? რა გარემოში შრომობთ? რით თამაშობს თქვენი შვილი? ეს ყველაფერი არ უნდა ვნებდეს თქვენს ჯანმრთელობას. თქვენს უსაფრთხო გარემოს ევროპულ სახელმწიფოში კანონი ეცავს. ასოცირების შეთანხმებით საქართველომ აიღო ვალდებულება, რომ 2027 წლამდე ქართული კანონმდებლობა ევროკავშირისას დაუახლოვდება. შედეგად საქართველოს ბაზარზე ვერ მოხვდება პროდუქცია, რომელიც არ იქნება უსაფრთხო. ეტიკეტირების ვალდებულებით თქვენ უკვე იცით, რას ყიდულობთ, ანუ თქვენი ინფორმირებული არჩევანი დაცულია. უსაფრთხო გარემო, უსაფრთხო შრომა, უსაფრთხო პროდუქტი. ევროპა ჩვენ გვერდით, მეტი უსაფრთხოებისთვის.